ეხლა მეყანწას მეხოთხე სერია გვაქვს თუ მესამე გვაქვს? მეხოთხე გვაქვს. მეოთხე გვაქვს. მეოთხე სერია. ყანწი სტუდიაში. ყანწი სტუდიაში. მაგარია რა? ემზადებიან, რა ესე უნდა ატრიალონ მეყანწა. მისავით რა ქვია, სახლ უნდა მოსავი და აი ეს რო გიტრიალონ წინ მეყანწა, აი რამდენჯერ გააკეთებ, რამდენ ნახტომს გააკეთებ, რომ ისე რომ აი როგორც სახლ ვერც ერთს. ვერც ორსაც ვერ, ერთი ან ორი. შენ რამდენს გააკეთე? მე? მე. მეყანწას რომ მიტრიალებ. უნდა. ვიჩალიჩ, ვივარჯიშებ, რომ ერთი ხუთი გავაკეთო რა. გია, მაგის ჩემპიონატის იდეა დაიბადება ეხლა. იცოდე რომ მამდე. არა, ის ჩემპიონატს უეჭველი ვაკეთებ. იმას ვაკეთებ. ის აწევ-დაწევის ჩემპიონატი, აი ტალახაძე რო დარბის და ყველას რო წევს, ძალიან მაგარია. ქართველებს რო წევს ტალახაძე, ცოტა გაბრაზებული დადის და ო აი, მე დავყვები ვერჯერ. მე ვერ წარმოვიდგენ ტალახაძე გაბრაზებული რანაირად წარმოგიდგენი. აუ არა. გაბრაზდება ეხლა ამ რაღაც შეურაცხყოფას აყენებენ და ცოტა ისე კი არ გაბრაზდება, კეთილად გაბრაზდება. ბალუსავი. პროსტო ბავშვურად გაბრაზდება, დადის და წევს. ვაიმე, მაგრამ ამ ტიპებს ხო აქვთ ისა, რა ქვია, ეგრევე ხო არ აწევ ეხლა ფეხში ვერ მოკიდებ და ხელში ხო ესე რო აწევ და ესე გამართული რაღაც რუჩკები ხო უნდა გაუკეთო. რუჩკები ხო უნდა გაუკეთოთ რა, ესე აწიო რა, აი ხო და აი ნათელაშვილს რო წევს რა წარმოიდგინე და ზემოდან რო უყურებს რუჩკებს არ ენდო. რუჩკებს არ ენდო. ეგ ჩემპიონატი უნდა გავაკეთოთ რა, ლიზა, გეუბნები. შიგნით ყველაფერს მოვიცავთ რა. აი წარმოიდგინე. სპორტის სასახლე. საღამო. ჟრიამული. ჟრიამულია, აი რეკლამა ანათებს, აწევ-დაწევის ჩემპიონატი. ტალახაძის დიდი პლაკატი კიდია, ნათელაშვილი რო ყავს აწეული, ან სანიკიძე. აუ რა იქნება თქვი რა? მაგრამ იქ ტიპებს ყველას უნდა, რომ ტალახაძე მაწიოს, ეგრე კი არ არის. მაგრამ არიან ტიპები, ვისაც არ უნდათ. და უძალიანდებიან ამას. ტალახაძეთან გაძალიანება როგორია წარმოგიდგენი? აი ძალიან მაგარი სერიალი შეიძლება გამოვიდეს რა, აწევ-დაწევის ჩემპიონატი საქართველოში 21-21 საუკუნეში. ძალიან მაგარი გამოვიდა.